ერთიც. ჩეპი, ხატი, ჯიგრები ხართ. მადლობა ელისო. ხო, კი, მაგარი. უღე მეც ვაიმე გუგებრიელესი იყო. მადლობა, ნატალი, მადლობა. არის საუკეთესო. მადლობა მაკა, მადლობა თემო მართლა, აი კარტოფილი აქვს ჯერ რაღაც სასწაული ფრი. სამი. გვაქვს და ყველამ შეგიძლიათ იქ სამიდან სელენას ანდერძი აუგოთ. ოპა, არიკა, უმანეთი, არიკა, ხატი, მადლობა ხატი. შენ ისე ვერდი. ხატი გენაცვალე, მიეხმარეთ ცოტ-ცოტა 37 ადამიანი ხართ. რა არის, ალა იქეთ ძმა. კარტოფილები მომენატრა ძალიან და ყველი სოუსი აქვს სასწაული, ფანტასტიკური. ნატალია მადლობა, ხატია მადლობა. აი მაგათი ყველი სოუსი არის რაღაც სასწაული. კარაქში შეწუგო კვერთხი, ცოტა ხახვი, ბულგარული პომიდორი, ქინძი. კაი, მაგენ თუ იცვალე, წავალ პიცას ვიყიდი. მადლობა მე. ალა იქეთ. ალა იქეთ, იქ სამი გვაქვს, ყველამ ალა იქეთ, ხატი მადლობა. მე მომინდომა, ჩიჟი ბიჟი გავაკეთე. ო, ისე ჩიჟი ბიჟი რამდენი ხანი არ მიჭამია. მიყვარდა ხოლმე ჩიჟი ბიჟს რო აკეთებდი, მალე კეთდებოდა, დიდი ხანი არ მიწევდა ლოდინი. მადლობა ნატალია. ალა იქეთ ხალხო, ალა იქეთ. კაი სალამი, კაი კაცო. ბარო გეიმს, რა ხარ? რომა როგორ ახარ? თითები დაარტყით ეკრანზე ხალხო, ყველამ თითები დაარტყით ეკრანზე. არ ვიცი ლაშა, არ ვიცი. ჩიჟი ბიჟი გიყვარს, ჩიჟი ბიჟი, ჰა? თუ აპრილი. გიყვარს ჩიჟი ბიჟი გოგო? კი. მიყვარს ჩიჟი ბიჟიც, მიყვარს და ბიჟი ბიჟიც და პიკი პიკიც. პიკი პიკი. მადლობა ვარდისთვის. ფიქი ფიქი, ინტი მინტი, ძინ ძინ, ლალა პო. ქერეს ქერეს ლამი ქერეს. ნატალია მადლობა მეც მიყვარს. ოღონდ პომიდორი უნდა იყოს კაი. ალა იქეთ. აქან დედა პომიდორი, კაი პომიდორი 8 ევრო ღირს. ან გემრიელი რომელიც არის, იმენა გემრიელი. აუ, ჩვენთან მიყვარს ვარდისფერი პამიდორები რო არის საქართველოში. ვაიმე რა გემრიელი არის ღმერთო. ეგეთი გემრიელი პომიდორი არ არსებობს. მეგობრებო, დაალაიქეთ მეგობრებო. ვარდისფერი პომიდორი როა ლაგოდეხის? ლაგოდეხი რა ვიცი, მე მარტო ლაგოდეხში მოდის, ჩვენთანაც მოდიოდა იმერეთში. არა, ეგრე ეძახია ლაგოდეხის არის. ლაგოდეხის რატო ლაგოდეხში გამეიგონენ? ყველა ალაიქეთ ძმა, ლაგოდეხში მოდის ყველაზე გემრიელი. ვაიმე იმერეთში მოდის შენ ეს ერთი ბოსტნეული ყველაზე გემრიელი და ნერვებს ნუ ამიშლი ახლა. იმერეთში მწვანილები და ბოსტნეული აქვს, არც მწვანილი, მწვანილი. არავის არ აქვს მაგნაირი. მწვანილი, მაშინ დათესავდნენ პამიდორს. მწვანილს კი აღარ დაძებენ. ვაშლი, ესე იგი აღმოსავლეთში გაქვთ ვაშლი და რა ვიცი კიდე რა გაქვთ აღმოსავლეთში, მეტი არაფერი მე მგონი, მარტო ვაშლი და ჯაჭვური. მუჭური. ჭანჭური, მუჭური და ჭანჭური ჩვენთანაც კი არის, მას ვაშლიც კი არის ჩვენთან პრინციპში. ყველგან არის ვაშლი და ის, გო რა არის? ვანის პომიდორი, ვანის არის ხო ის ვარდისფერი პომიდორი? ყურძენი? ყურძენი. ყურძენიც, ყურძენი რავი, კახურ ყურძენს იმერული მირჩენია მე. და ნა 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 და რა რი ნი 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 ნა ნა ნი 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 ღვინო გვაქვს ღვინო. რამდენი ხანია საქართველოში არ ყოფილხარ? მეოთხე წელი. წელიწად ნახევარში ორ წელში ავიღებ მოქალაქეობას და ჩამოვალ. ჩამოვალ. არა, ისე დიდი ხანი არ არის, გაიგე გასული, რომ რაღაცეები არ ახსოვდეს. ამას მოჭრიალებული აქვს. მე მგონი. ყველა მალაიქეთ. თეო! კარგი თეო, ეხლა რა არის, უნდა შემიკიკინო, ვერ გავიგე, კაცო. ანუ რას ქვია მოჭრიალებული? კი, მაგ დიდი ხანია მე მაგრამ არ მახსოვს, ერთ ვერ გავიგე. ტყუილს რას ვამბობ? იმერეთს აი, მიყვარს ხალხი რო აღიარებს, რომ მოჭრიალებული აქვს. ნეტა ტიკტოკში რომელია დალაგებული? შენი თამადად. მეგობრებო, ალაიქეთ, მეგობრებო. ო, ვიცი, მე ტიქტოკერებისთვის არის ცალკე საგიჟე გასახსნელი. მთავრობამ ამათ უნდა გაუხსნას იქ ცალკე რამე კორპუსივით. მელამ ალაიქეთ, მელამ თითები და ყველა იქანე და ნუ წამაგებინა სამი ხელი გადმოვიდა მე მემბერს მესვის. მადლობთ გენაცვალე გაიხარე თეო გულუთი. მადლობა ჩემო კარგო, მადლობა, მართლა საყვარელი ვარ და რაც ამ კაცებს არ მოვწონვარ. სამი ვარდი გვიყე სხვადასხვა ადამიანიზე ან ხალხო tap to the screen everyone. მაგერის მოსაწონი მე არაფერი ვერ მადლობა ორიც. ნამდვილად დირექტორად შენს ორი ვარდი ჯიგარ ძამი მადლობა ყურადღებისთვის. X5 ხო არა გაქვს გეიმს მადლობა. ის პომიდორიო. X5 თუ ვინმეს არ მადლობა გასამაგებად. მეგობრებო, ნატალი მანჩო, მაკა, მადლობა, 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 თეო, მადლობა. ელექტროს უნდა მოსახელე მithარი სასამართლო შუშაში რომ არის. ეს ლატაფასი, მადლობა თეო. მუა. ეს არის ლატაფას ისა ქვის სამი და ყველა რა ძღურათ რა. რა ქვია იმ ამეთვისტო, ამეთვისტო, ხო? საოცარი არის მეგობრებო, როგორც კი გაასხავთ ერთს, მთელს ოთახში ამის სურნელი ელსონ შენ გენაცვალე ჩემი ძმა უღრმესი მადლობა ვიღაცა მიეხმარეთ ბიჭო ხალხი ამ ხელს ვაგებ უკვე სამეთ ნორს აი კამაკ აი მივახჩობდი დიდი სიამოვნებით. არ მოდის კაიო. თეო, უღრმესი მადლობა. მუა, მუა, მუა. ვაი შენ არ გეღირსოს კაცის ალერსი სიმონ და შენ ამოწყდი შენ ამოწყდი უკან ცოტა კაცი არ გენახოს თვალი და მთელი ჩემი ცხოვრება აა ეს მოგაწყევლე თუ არა. და კაც რა თქმა კაც გაწიე იქ მეზარება. კაც და მელამა ალაიქეთ თითები დაარტყით ეკრანზე tap to the screen. მე საერთოდ არა ვარ კაცის მოყვარული ჯერ ეს ერთი. მადლობა თქო გადაეცი. ხო შენ ხედავდე და ვერ მიდიოდე. შენ გეუბნები მაგას კი არ ვეუბნები რა მადლობა გადაეციო კაცო. ჩემთვის ხო მე მითხრა. ელენას ვეუბნები კაცო, ხედავდე და ვერ მიდიოდე, ვერ უახლოვდებოდე. ვაიმე ბექა სიამოვნებით ჩემო კარგო. სელენა ხედავდე და ვერ მიდიოდე სელენა. რა გინდა? ხედავდე და ვერ მიდიოდე ახლოს, ყვე. მე კიდე რაცხა ორი ღერით მაგაქვს, მაგიც გაგცვინოდეს. გაგცვინდებოდეს. მოიცადე ზეთი დავისხა. რაია მაგი? ეს თმების ამოსაყვანი ზეთია სელენა გულო. რა ქვია? მადლობა ისა. ვიმას უფრო გავს, რა ქვია, ლუბრიკანტს. ბიჭო, მაგი ჯერ ის უნდა გადაიტარო თავზე ეს რო ჩხვლიტავს და მერე უნდა წაისვა, ეფექტური რო იყოს. ანუ რაღაც რო ჩხვლიტავს არა ის კიდე. ყველა ალაიქეთ თითები დაარტყით ეკრანზე ხალხო X5 თუ ვინმეს აქვს ბოლოს 25-მდე დამიდეთ რა მომაქვლეინეთ ეს. მზეში არ გახვიდე, გაის მაგას როდე ისხამ თავზე არ დეგეწვას, მაიგ რა ქვია, კანი. სად არის მზე ღამეა ქალო. მერე არ გახვიდე მზეში მას დასხმული, იმიტომ რომ ჩვენ ხო მზეს ირეკლავ ძალიან თავზე. ლაპლაპებს. ლაპლაპებს, ყველა ალაიქეთ ძმა, თითები დაარტყით ეკრანზე. არა მაქვს X5, აზე ხარ მეოთხე ხელს მიგებს, გუშინდელს მინაზღაურებენ ჩემი რაო, პაჩკი პუჩკი პუჩკიო. ვიმი ციგი ნათალეო, ლეო, გუშინ რომ მებლატებოდი კაი იყო? გუშინდელს მინაზღაურებენ, გუშინდელს, ყველა ალაიქეთ ძმა. ვაი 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 ვაი. ჯეისონ შენ გენაცვალე დუხი დააგდე народная არტისტკა კი არა შლუხა კრუზი этая народный არტისტ კრუზი გაიგე ქალო вот это ბილაკით ჩემით შენ გენაცვალე ძმა. ისია მომივიდეს თმები როგორც ეხლა მე აი ეს ხელი მოგიგეს ოწიბე მიკას ვიპაპასხური ტრიაძინ დედა იმენა გეუბნები ძმაო რა არის? ჩაგივარდა მუსელში ენაი? კაი, კაი. ენაი მუდო. იყო იმდენი იტირა ბოლოს დადგა დრამები და მე იგო რა ვარც იქნა. რევ დედე რევ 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 აუ შენ გენაცვალე ძმა უღრმესი მადლობა. მუა. აი ესე მოიცა ეხლა მე თავს დავიმასაჟებ ასე საათის ისრის მიმართულებით უნდა ქნა რა. ბაბი, მადლობა. ჩვენ გასამაგებას დაველოდოთ ამას და დაიხარჯა. ყველა მალაიქეთ თითები და ატყით ეკრანზე. თვითონ რა ვარი სნაიპი იყო არა, მოუტყა კარგი სტრაფი. მადლობა ყველა მალაიქეთ. X5 ავიღეთ თუ ვერა კი არ მინახია სიმონ, დაინახე როგორ ყლორს წანს კოკა-კოლასა სიმონ. მერე იძახის გავშუქდი. მართლა კი. აი და მოვწონვარ კაცებს. აი ბურვაკი ვითქე ხარ სიმონ. დასაკლავი ბურვაკი ვითქე ჩაგვიტინდი ის. ერთი პერიოდი კარგად შეიფერთხე. გვერდები. ხანია დაიკელი 20 კილო. ახალ მოგებულ რო ხარ ფერდები ჩაუცვივდება ხოლმე, ეგრე იყავით. ეხლა ისევ ამეივსეს. აი მაგრამ ნუ მებლატაები, თორე ის ვიდეო მაქვს თორში კვერცხს რო გადებიებ და დაგიდებ. მეც მაქვს ბევრი ვიდეოები, შენც ხო კარგად იცი. გუშინ ხო იცი ერთს ვეთამაშებოდი ბიჭი იყო გოგოს დასაცმელი ესო და 30 წამზე დადეღრუბელი ბოლოს. ვაცეკვე კაჟმა და ცეკვის დროს ყვერები გამოვარდა კაბინა. ვიცი გოგო გეგონა და კაცი ყოფილა? არა, ბიჭი იყო, ბიჭი პარიკი ეკეთა კაბა ეცვა წითელი და რომ ვაცეკვე ყვერები გამოვარდა კაბინა. მერი არ დაბლოკეს? ჰა? აბა დედამოწმული მე ასე რაღაცას ვიჯექი ვლაპარაკობდი და სექსუალურ კონტენტის გავრცელების გამო მე დამბლოკეს. ხარ სექსუალური კაჟმანი რომ იმენა სექსუალურად აღგიქვავს ტიკტოკი, ხვდები ჩემო კარგო. მადლობა თამარ, მადლობა კანდრა. ასე ხარ ხალხი ყვერებს აფრიალებს იმაში ლაივში, ჩემი კარგი მოტყა და მე აგერ ყველამ ბლოკავ. აა ოთხი ვარდი გვინდა სხვადასხვა გვინდა. აი გაგვართის ლაპარაკი. არა. მმ მე ვიკლებ 20 კილოს. არ ვიცი. ყველა მალაიქეთ, ყველამ თითები დაარტყით. არა, არა. მეგობრებო დაალაიქეთ, მეგობრებო, მადლობა იდიავეს, მადლობა დიფერენტ. ვინც მიდი ნიკო, მიდი. მადლობა ყველა მიდი გინახვალოს გვიანი ეხლა უნდა გეძინოს ბავშვი თუ ხარ აბა წინის დროა 12 საათია. სენა ნა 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 ნი და რა რი რი რა რი რი რო ვაიმე რამდენი ვიცინე გუშინ ღმერთო. მადლობა იზა, თვალებიდან ცრემლები მდიოდა. იმედია დღესაც შემოვა. მადლობა ნადი. ყველა მალაიქეთ, ყველა თითები. ტიკანის მოტომო აღაპიმო მადლობა მაკა. და ნა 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 მადლობა ნუ ალაიქეთ ხალხო, მადლობა იზა ალაიქეთ რა, ალაიქეთ რა. მადლობა ნუცა. კალაიმე ესი, კალაიმე აღაპიმო. მადლობა მადო, ევხარისტოპოლი აღაპიმო. ნო, აღაპიმო აგვაგდეს ჰაერში, სიმონ, აღაპიმო აგვაგდეს ჰაერში, ყველამ თითები და ნატიხერესე იდესი ნანი ნარირი ნატიხერესე და ნატიხერესე ფსიქიატრია. იმესტაპანომო ისტორიამო იარინენე რარინენე რარინენეამო იმ მთელ საქართველოს რო ცეკვავ და გეგონება და იცოდნენ რაზე იყო სიმღერა. აბა მთელი საქართველო მაგას მღეროდა და არავინ არ იცოდა დღემდე არ ვიცი რაზეა ეს რაღაცები რა თუ სიგური. არა ეს სიმღერა ადრეც მოდაში იყო საქართველოში, კალის მე დღემდე მე გოგო დღემდე ზეპირად ვიცი, მე მგონი ეგ სიმღერა, მაგრამ დღემდე ერთ სიტყვა არ ვიცი რას მღერის. მართალი ხარ ბაბი, ჩემო ლამაზო. ყველგან ყველა მალაიქეთ ძმა, ყველამ თითები დაარტყეთ ეკრანზე. ვაი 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 ვაი. ხო. ხო შეყარა წარბები. აუ ის ვინ ვიდეოს გუშინ ჩამხედე ხო თვალებში რაღაცნაირად სულში. ხო. ერთი თვალით ავსტრალიაში იყურებოდა, მეორედ გერმანიაში. Привет, привет, ელ, სელ. მადლობა ბაბი. აი ბაბი გულო დედა. პაპი, პაპი ჩულო. ჩულო ჩულო. მადლობა მადონა, ჯაო, კაჟმაჟუნებიო, საწამო. ჯაო, რას უკეთებიო, სნაიპს ელოდებოდიო, ჩემო კარგო და დარჩი ამაზეო. იაო, ჭოჭონო რა, ვიცი ჭუჭუება მოქნებულია. ყველა ბალა ისეთ სიმონ რაო დავრჩითო ამოგდებულიო აბა არა იქ. ლელე კალისპერა მორო მოაღაპი მოტიკანის. ყველამ ვალაიქოთ სიმონ ჩოჩო ნორა ნორა ნორა. ვა. შავი ჩიჩილაკი რატო აღარ შემოდის ვაფშე ლაივებში? ა? რას გეუნება შენ კაჟმა რატო არ შემოვდივარო? მე რა ვიცი, მე არ მილაპარაკია. მელაპარაკები ვარ ამაზე. არა კაცო. იტირებს ბიჭო, უფრო შეყარე წარბები. წეღან გიშველა. რაია, გემი ჩაგეძირა, რამდენ სიგარეტს ეწევი? ეს სიგარეტს ვერ ეწევ, მერე მეც მინდა იმას. აღარ ეწევი სიგარეტს? როგორ არ ვეწევი, აი მაგის მეცაც ვეწევი. ყველა მალაიქეთ, ძმა, ყველამ თითები დაარტყით ეკრანზე, მიალაიქეთ, მოალაიქეთ, სიმონ. იმეს და პანომო, იმოს და რეამო, ნატი ხედელადი და რომელიც ესაჭიროება დახმარება, სიმონ. გასამაგება გვაქვს ყველამ ვალაიქოთ გასამაგებიდან ერთად ჩემი კაი ნიკალაი და ქსიკო რა ვახარ ბებერ ალაიქეთ 41 კაცი ხარ ძმა 4 თერთს ვაგებ ჩემი კარგი მოთხარ 4 თერთსა ნამუსი აგვხადეს იმენა. გერჩები პრივეტ. ბაბი, მეგობრებო, სამი ვარსკვლავი გვინდა სხვა ადამიანებისგან. მადლობა ბაბი, მადლობა მადო. ვერ ვერ მაინც იწელოს ეხლაო. იწელოს და იყოს. ვერაფერი ვერ უშველის ამას იმ ბიჭის გარდა. იმესტო პანომო. მადლობა ბაბი, მადლობა პეპელა, მადლობა მაკა, მადლობა ვარდები გვინდა, ვარდები, ვარდები ისე ცნობისთვის ვარდები, სამი ვარდი გვინდა სხვადასხვა ადამიანისგან, სამი კი არა, ოთხი. რა ლამაზი ბიჭი ხარ და რა ქვის გული გქონია. მადლობა. აბა მითხრა. სამი ვარდი, სიმონ ვაიმე დედა. მადლობა ქეთო, მადლობა ბაბი. ნათი მადლობა. ორიც, ერთიც ბიჭო, ერთი ვარდი, რუსა მადლობა გულო, ერთი მინდა სხვისგან. ერთი ვარდი გადადით. დაღოლია. ანუ მადლობა დიფერენტ რამდენი ხანი უნდა გელოდოთ ეხლა? მადლობა ბაბი. აა ნერვები მეწიწკნება სიმონ. ონლაინ ეტერია. მადლობა იზა. მადლობა მადო, ευχაριστώ, ευχაριστώ πολύ. ευχაριστώ πολύ. ευχაριστώ, ευχაριστώ. იქ სამი გვაქვს, 35 კაცი ხართ და რა ცოტა ხალხი ვართ. უნდა გავიდეთ ცოტა ხალხი. ყველამ ალაიქეთ, ყველამ თითები დაარტყეთ ეკრანზე. ვაი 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 ვაი. აი რა იყო? მუნი მუნი პუცა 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 მუნი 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 ტომუნი მუნი დენე ხიმირა ალა ტოდიკო მუნი ტაიოფსი. რაღაცა შელოცვას მიკეთებს, ჩემი კარგი მოტყან თუ რა შვები, რას ლაპარაკ? ლექსი მოგიძღვენი. მადლობა. არ მინდა რას რა, შენ კაის არაფერს არ მომიძღვნიდი, ისევ შენთვის იყოს. მინდა ვბლოკო. სულ რომ წახვიდე, სულ რომ დამტოვო, ლამაზ ოცნებად, ლამაზ მოვარინები, კარაოკე უნდა ჩავთოთ. მეგობრებო, ალაიქეთ ეს ხელიც და გავიდეთ მერე კარაოკე ვიმღეროთ, დავტოვოთ ეს გაღიმებული. ცუდი რაღაცეები მითხრა, ხო? არ მithქვია, გითხარი ისა თქო რა ქვია. აა რა ფერი სექსუალური მამაკაცი ხარ თქვა. კუმნის კეთილებს შევეცი მე. მასე იყოს. მასე იყოს. მე ხო და რაც დამიწერე კიდე მოგიბრუნდეს უკან. რაც მითხარი მოგიბრუნდეს უკან. მასე იყოს. მასე იყოს. მომიშალე ნერვები, წავედი, აღარა მაქვს შენი ნერვები, კარგად ბრძანდებოდეთ რა. რო ბლატავდი, კაი იყო? მოვალ საღამოთი კიდევ უფრო მარგო! შემოვალ. წავედი რა ხალხო, რა ცოტა ხანში შემოვალ. ჩაო, ჰაჯი, ბაი ბაი. ჯანო, ჰაჯი. ბაი ბაი. აბა კაი იყო, გუშინ რომ მე რომ მომიგე. აა. მე რომ მომიგო, კაი იყო? მეგობრებო, თქვენ გიწვდით ამ სიმღერას. ოი, არ ვიცი ეს სიმღერა. სად არის, რომელ საიტზე არის? რომ მოგიგო, გამაპატახა გუშინ. მადლობა ნინ. მეგობრებო, სად დევს ისა რა ქვია, მეგრული კი არა და სიმღერები ზოგადად კარაოკე სიმღერები. YouTube-ზე აშკარად არ არის კაები. მივასიკვდილებდი. შენმა სურვილმა დამლია და. ჩანჩაო პოპულარ მინგრელია. მე არ დევს და რა ვიმღერო? ანუ არ არის იმაზე, რა ქვია, კაი ისენი კარაოკეები აქ. აუ, გურამ შეროზიას კარაოკე მინდა. უთხარით დადოს ის კარაოკე სიმღერები. ნინა, გაიხარე ჩემო კარგო. ან ხატია წერეთელის კარაოკე. აუ, რა გემრიელი იყო დღეს ბურგერი, ეხლაც გემო მაქვს პირში. თან ადგილზე რო ჭამ, კაი არის, გზაში რომ მოდის რაღაცნაირია მერე. რო იძახებ, ამიტომ ყოველთვის ჯობია ადგილზე ჭამო. არ არის. ხო, აი არ არის. რაღაცა საიტი არის ნეტა, ძალიან მიყვარხარ. ნინა, გაიხარე ჩემო კარგო. რამე საიტი არის, სადაც დევს კარაოკე სიმღერები, მეგობრებო, თუ არ იცით? ნა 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 და რა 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 რა. არ არის. ეს რა არის? YouTube-ში? ხო და YouTube-ში ვარ ეხლა და არ ვარდება კაი კარაოკეები. გურამ შეროზიას ახალი ის არის. ეს. ვაიმე ისევე მეგრულად ვიმღერო, ჯობია. ვაიმე დედაია. ფრანგული ვიმღერო? ფრანგული რომელი ვიცი ეხა? ფრანგული, კაიდია მომაწოდე. Français. მეგობრებო, ეხლა შემოგთავაზებთ კლასიკურ საღამოს, ჩემო კარგებო. და ჩემო ტკბილებო. მარო. ბაღოლე, ბაღოლე, ბაღოლე. რავი, რას მღერები, არც ერთი არ ვიცი. მოიცადე, რომელი ვიცი, ფრანგული ეხლა მე. Oh my god. ვის მერე მაქვს მოსმენილი ფრანგის გაფიცებთ. ნა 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 ნა. ვაიმე რუსული რო ჩავრთო. ჩუპაბი. Je t'aime. არ მაქვს მონასმენი ეგ სიმღერა. რა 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 გათრია აქედან შალა ნერვები. ამას ჩავრთო. ანქორა ხო? კი, ვაიმე ანკორა. ანკორა ფრანგულია ხო? იტალიურია გო ანკორა. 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 აჰა. ძე რა წევიკითხო მე? არის ანატომიის ხირურგი. ჭინკების ვაიმე ჭინკების რატო არ გჯერათ ერთი ვერ გავიგე. ვისაც არ ჯერათ ჭინკების, ხო? Knorr Fix mac and cheese w domu. Jesz jak chcesz. გადით ჭინკობის დღეს ტყეში და ნახავთ თუ არ იქ არსებობენ. ძალიან გთხოვთ ეხლა არ იხმაუროთ მეგობრებო. თორემ მერე კონცენტრაცია მეკარგება. მადლობა გიო. როგორ ახარ? ხო, ანკორა არის ეგ? ჩემნაირი კაბაო, ესეთი? Se vo chi andrete capisco, se mi leschi ti tradisco, sì.. Ma se dormo sul tappeto di amarti io non smetto, no. Tu stupendo sei amore, sensuella sul mio cuore, sì. Se poi strappo un lamento, importante questo mio momento, perché io ti cedo ancora il tuo corpo ancora, le trovarsi ancora, ti abbracciami ancora, di amarmi ancora, di piclarmi ancora, farmi marire ancora, perché ti amo ancora. მე უღრმესი მადლობა მეგობრებო. გაიხარეთ ჩემო კარგო. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო სითბოსთვის და სიხარულისთვის. რატო არ მოთხრობდი? იმედია მოგეწონათ. Confusione la tua mente quando ama completamente, sì. Sono le sue pressioni, mette a punto la missilazione perché l'ho diciato ancora, la tua bocca ancora, la tue mani ancora, sì lo pieselo ancora, ti restarate ancora, consurmami ancora, perché ti amo ancora, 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 ancora. ვაიმე უღრმესი მადლობა ამხელა სითბოსთვის. გაიხარეთ ჩემო კარგებო. აი მე ღმერთო, ქეთი ეგიდუნარიძე, მგო ეგიდუნაშვილია, მაგი გავაცალე ქოჩორსო. ჩემი დაქალი არის ჯერ ეს ერთი მაგი. კი მითხრა ხა მაგან დუეტზე უარი, მაგრამ მაინც დაქალობთ. ანკორა. მოიცა აბა ბერძნული სიმღერა როგორ იყო? რა ქვია, იმესტა პანომოს, რა ქვია მაგ სიმღერას? მე გითხრეთ ტელე ხო, მაგას რა ქვია მაგ სიმღერას? ანნა ვისი? ანნა ვისი? და სიმღერას რა ქვია, არ მახსოვს. ტოპოლი არა, ისე არა. ფსიქედელია და როგორ იწერება? ფსიქედელია. მადლობა იუსერ. გეფსებ მეზობლები, ხო? გამაგდებენ აქედან. და თქვენი ბრალი იქნება. აუ არა, ესა ჩავწერე. ნერვებს მიშლის ქალო ეს პულტი. კარაოკე. აჰა, მოვარდა. ხო, მაგრამ ბერძნულად არ წერია და მე ბერძნულად რა წევიკითხო, ხო? ხო, ბერძნულად წერია. მე რაც ბერძნული კითხვა? აბა დავწეროთ English. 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 აუ რაღაცა მოხდა. English. აჰა. არა, არ ვარდება. ნიკოს ვატის ანა ვისი. აუ არა არის. რა წოტულობს გო? გო არის ის არის, რა ქვია? წარწერები არ არის. No. ანა ვისი everything. აუ ეს კაი სიმღერა იყო ანა ვისის და არ გაამარჯვებიან ევროვიზიაზე დამპლებმა. ანა ვისი კარაოკე. არა, ის არის ბერძნულად წერია და მე რა ვიცი ახლა ბერძნულად. ანა ვისი კარაოკე. No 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 no. არ არის, არ არის. არ არის და მე არ ვიცი დედა. სამწუხაროდ მეგობრებო. არ არის რომ წავიკითხო, ნუ იმას ხო ვკითხულობ ახლა. მაგრამ მაინც სულ არაობა სჯობია. აა ფსიქიედელია. და ნა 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 და ნა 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 რანაირი დამწერლობა აქვს ისე? რუსულს ხო წააგავს? ქართული აღარაფერს აღარ მღერი არ ამიშალა ნერვები. მადლობა ნანა. შავი ჩიჩილაკო, შენ მოდი შავო ჩიჩილაკო ლაივში. თლა მიგვაყარა მიწა. ა? ფშიკ ფშიკი. შავმა ჩიჩილაკმა მიგვაყარა მიწა. Sigma, sigma boy, sigma boy. Каждая девчонка хочет танцевать с тобой. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Я такая вся, что добиваться будешь год. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Каждая девчонка хочет танцевать с тобой. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Я такая вся, что добиваться будешь год. Sigma, sigma boy, sigma boy, sigma boy. Каждая девчонка хочет танцевать с тобой. Sigma boy. რატო არ? კაცო რა გინდა? თან კაი სიმღერა არის. ან მოგწონს? არავინ არ არის საინტერესო. ანა ვისი? ჩემო კარგო, კი ვიცი ჩავწერი ანა ვისი, მაგრამ ეს ვინა? არის, მაგრამ ბერძნულად არის, ბერძნულად და ბერძნულად ახლა მე რა წავიკითხო, დედა კაცო, არ მინდა. რა ვიმღერო მეგრულად არ არის, არა, არ არის დადეთ.